მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, როგორ ახართ? დღეს არის 12 აგვისტო. ლიზა ახლა მივაძინე და რას ვაკეთებთ ჩვენ? ახლა არის ჩემთან შუადღის 2:30. და რა თქმა უნდა, სანამ ძინავს, უნდა მოვასწროთ ბევრი საქმის გაკეთება. რა იგულისხმება ბევრ საქმეში. მე აქ მაქვს გაყინული ფარში, აქ არის შერეული ფარში. საქონელი არის აქ და ხბო ორი ცალი მაქვს ესეთი საქონელი და ხბო, რითიც უნდა გავაკეთო გუფთის ბურთები, რასაც გავყინავ და შემდეგ უკვე ვიყენებ გუფთაში, ვიყენებ ასევე მაკარონთან ვაკეთებ ხოლმე ტომატით და რაღაცით და მე მაკარონს მოვასხავ ხოლმე, მაგაშიც ვიყენებ, სუპშიც ვიყენებ სხვათა შორის, ბევრ რაღაცაში მოკლედ და მეორეთი უნდა გავაკეთო კოტლეტები, იმიტომ რომ ეგეც ძალიან უყვართ ჩემთან სახლში. შემდეგ ფხლიანები უნდა გამოვაცხოთ, რაც ამერიკაში ვარ პირველად, აქამდე არასდროს არ გამიკეთებია აქ. გუშინ ვაყიდინე სოსოს სპინაჩი და უნდა გავაკეთო და თქვენთან ერთად გავაკეთო ფხლიანები. ცომი როგორც იცით მე გაყინული მაქვს, მზად მაქვს უკვე გუნდები და მოკლედ საქმე არის ძალიან ბევრი. ამასთან ერთად რა თქმა უნდა ჭურჭელი, ვანა გასახეხი როგორც ყოველთვის, იატაკები მოსაწმედი, ძალიან ბევრი საქმე მაქვს, მაგრამ ამ ყველაფერს ერთად თქვენთან ამდენად გავაკეთებ არ ვიცი თქვენთან ერთად, მაგრამ ყველანაირად ვეცდები რომ მაქსიმალურად ჩემთან ერთად იყოთ. წინა ვლოგი რაც დავდადე, თქვენ უკვე ნანახი გექნებათ, მაგრამ მე ჯერ არ დამიმონტაჟებია და იმედია ვლოგს დავამონტაჟებ მალე რომ პარასკევობით, ყველანაირად ვეცადო რომ პარასკევობით აიდოს ხოლმე ვლოგი და მოკლედ ვლოგიც დასამონტაჟებელი მაქვს და პლუს ლიზაც მისახედი და მოკლედ მთელი დღე მართლა აი ამის დრო არა მაქვს. იმდენი საქმეა სახლში. არასდროს არ ილევა სახლში საქმე და მით უმეტეს როცა შვილები ყავს ხო საერთოდ ლილე მინდა იმეცადინოს და მოკლედ რა წავედით მივხედოთ საქმეებს. იმის თქმა დამავიწყდა რომ შეიძლება ძირითადად გახმოვანებული იყოს ვიდეო ვლოგი, იმიტომ რომ თან ლაპარაკი და თან კეთება ცოტა რთული ამბავია. ამიტომ ხანდახან იქნება ჩახმოვანებული ჩემებურად და ხანდახან ესე ჩავწერ ხოლმე. მოკლედ ვნახოთ რა როგორც მოიტანს სიტუაცია. ესეც დავიწყოთ გახმოვანება ჩემო ძვირფასებო. სანამ საქმეს დავიწყებდი, შევუდგებოდი კერძების კეთებას, მანამდე ლილეს ვცდილობ რომ მივცე რაიმე დავალება, რომ თვითონაც დაკავდეს და მეც მომცეს საშუალება, რომ თავისუფლად ვიმოძრავ და ვაკეთო საქმე სამზარეულოში. ძალიან კარგად ამყვა, თქვენ იცით, გაწვდით ხოლმე პატარ-პატარა ინფორმაციებს ამის შესახებ, ძალიან კარგად ამყვა. კარგად კითხულობს, სიმართლე გითხრათ, ძალიან კარგად კითხულობს. ყველა სიტყვის მნიშვნელობას რა თქმა უნდა ვერ ხვდება, მაგრამ გადასარევად კითხულობს და წერს. აქ უკვე თუ არ ვცდები, გაჩვენებთ ინგრედიენტებს, რას უშვები გუფთაში. გუფთებს ვამზადებ აქ გასაყინად, თან ვუყურებდი თურქულ სერიალს მექალთანეს, არ ვიცი რამდენად გაგვთ ნანახი. მე მქონდა ადრე საქართველოში რომ ვიყავი მაშინ, მე და ჩემი დედამთილი ვუყურებდით ტელევიზორში, მაშინ იქ ტელევიზორში გადიოდა და ვუყურებდით და არ დამისრულებია. და ეხლა სახლში დომის გამო ამით ვირთობ ხოლმე თავს, ხან რომელი სერიალით. ამჯერად ეს მოვყვა ხელებში და დავასრულე უკვე. აქ კი ჩანს რომ ვუყურებ, მაგრამ დღეის მონაცემებით უკვე დავასრულე და ძალიან უაზროდ დამთავრდა. ნამდვილად არ ველოდებოდი ესეთ ფინალს, ესეთ უაზრო ფინალს. თუ არ ვცდები 3 სეზონი აქვს გადაღებული ადამიანებს და ფინალი არის მარაზმი, საშინელება, არ ვიცი. ვისაც გაქვთ ბოლომდე ნანახი, არ ვიცი როგორ დამეთანხმებით, მაგრამ ჩემი აზრი ამ სერიალთან დაკავშირებით ესეთია. შეეძლოთ უფრო მაგარი ფინალი დაედოთ. ესე ვამზადებ და მოვამზადე უკვე გუფთები, რასაც ვყინავ ხოლმე და შემდეგ ვიყენებ კოტლეტებიც ასევე.
შემდეგ ვიყენებთ ამ თუ იმ საჭმელში. ასევე წვნიანის თეთრი სუპი, ჩვენ ოჯახში ესე ეძახიან ამას, მაწვნის სუპი. და შემდეგ გამოვაცხე ფხლიანები ან ფხლოვანი, რა ვიცი, ვინ როგორ ეძახით. სპინაჩი მოუწალე ძალიან ცოტა ხანი, 2-3 წუთი და შემდეგ გადავურიე ბერძნულ ყველში, ფეტაში და ასევე ცოტაოდენ გალბანში მოცარელას ესე ვთქვათ, ოღონდ გალბანია და ძალიან კაია ეს. არაჩვეულებრივი გემოსი გამოვიდა, რაც ამერიკაში ვარ, პირველად გამოვაცხე აქ და სხვათა შორის აქ კი არა ზოგადად პირველად გამოვაცხე, აქამდე მხოლოდ ჭარხლიანი მაქვს გამომწვარი. ძალიან კარგი გამოვიდა, ასევე მივაყოლე ხაჭაპურიც, ყველით და ძალიან სულ 3 ცალი, თუ არ ვცდები 3 ცალი გავაკეთე, ამასობაში ესენიც გაიყინა და ჩავალაგე ზიპლოკებში. მე გიჟივით ვეცი კაფელს ვანაში. თქვენ იცით, არ ვიცი ეს იცით რა არის, აქამდე ბევრჯერ მიფიქრია, სისუფთავის სიყვარულიც არის და ალბათ ჩემი გონების დასუფთავებაც. ყოველ ჯერზე როცა ესე რაღაცას დეტალურად ვალაგებ ხოლმე, მგონია რომ ჩემს გონებაშიც, ჩემს ფიქრებს, ჩემს ემოციურ მდგომარეობასაც ვალაგებ ხოლმე და არ ვიცი ვინ დამეთანხმებით. ეს არის სტრესის ბრალიც სხვათა შორის და მენტალური არეულობის ბრალიც არის, როცა ესე ხშირად ვაკეთებ ხოლმე ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ზოგიერთი ადამიანი, რა ვიცი, თვეში ერთხელ ხეხავს მეტლახს და მე შეიძლება კვირაში 2-ჯერ გავხეხო და ეს არ არის კარგი. შემდეგ აქ უკვე არის ლიზას დაბადების დღე 14 აგვისტო და ვაკეთებ ეგრეთ წოდებულ პეროქს, მალინის პეროქს. აქ რამოდენიმე დღე იყო ბავშვებო გაერთიანებული. ეს ერთ დღეში არ გამიკეთებია ამდენი რამე სამზარეულოში, უბრალოდ რამოდენიმე დღეა გადაბმული. ძალიან კარგი გამოვიდა ეს პეროგი, ვინმეს თუ და გაინტერესებთ რეცეპტი, იმედი არ დამოუწყდება და აღწერაში დაგიტოვებთ და აღწერაში ასევე დაგიტოვებთ Instagram გვერდს და ძალიან გამეხარდება თუ გადმოხვალთ და გამომიწერთ. აქ ლილეს უკავია ჩემი კამერა და ლილე მეხმარება გადაღებაში, აქ დავამატე ჟოლო, რა ლამაზი ფერებია, ძალიან მოუხდა. ფერებიც და უფრო მეტი რო გამოცხვა, მე თქვი რომ უფრო მეტი ჟოლო უნდა ჩამემატებინა. თუმცა არა უშავს შემდეგ ჯერზე უფრო მეტს ვუზავ მეტ რაოდენობას, გადასარევი გემოსი გამოვიდა, უბრალოდ კიდევ უფრო ნოტიო პეროგები მიყვარს, ვიდრე გამოვიდა. ჩემ შემთხვევაში, თუმცა ეს ძალიან ინდივიდუალურია, რეცეპტორებზეა დამოკიდებული, ჩემ შემთხვევაში მეტად ნოტიო პეროგები მიყვარს და ღუმელს კარგად იცით რომ ავრთავ, ვიყენებ აეროგრილს, ესე ჩავაფინე საწყობი ქაღალდები და 320-ზე, ანუ 170-ზე ან 160-ზე, ზუსტად აღარ მახსოვს დავაყენე. ოღონდ ფარეнгеიტებია და ძალიან კარგი გამოვიდა რა, ნახავთ. ჩანს კიდევაც უბრალოდ დამოვიწყდა მე დაჭრილი რო გადამეღო პუდრა მოყრელი, ძალიან მადლის აღჭრილად გამოეყურებოდა. აქ უკვე არის 15 აგვისტო და ველოდები მაგდას ანდრიასთან ერთად. წინასწარ ჭრის საზამთროს რო ჩავაციო მაცივარში, სოსომა არჩია ეს საზამთრო და ეხე ხმით არჩია რო უტყაპუნებენ, ხო იცით? აი ეგრე არჩია და გაამართლა, ძალიან ტკბილი გამოვიდა. და ძალიან კმაყოფილი დავრჩით. არ ვიცი თქვენ როგორ ჭრით საზამთროს, მაგრამ მე ამ მეთოდით ვჭრი, ძალიან მარტივია. და რა ლამაზი ფერი ჩანს, ძალიან კამერაში ვიდეოში სხვანაირი ფერი ჩანს, ვიდრე იყო. ასეთი მუქი წითელი არ იყო. მაგრამ აქ აღქმა ეგეთია, რომ უფრო მუქი წითელი, ლამაზი წითელია რაღაცნაირი. ასევე საზამთროსთან ერთად თუ მახსოვს სწორად უნდა გამოვაცხო, ხო, ხაბისგინები უნდა გამოვაცხო. მაგდასთვის და ანდრიასთვის აქ პატარა ნაჭერი შევინახე, იმიტომ რომ ის თასი ბოლომდე გაივსო და აღარ იყო საჭირო და ეს რა თქმა უნდა ლილეს უზომოდ უყვარს საზამთრო, ძალიან უყვარს. გადავუდე და გავაგრძელე უკვე ხაბისგინისთვის კარტოფილის მომზადება. 3 ცალი კარტოფილი მქონდა დარჩენილი. სერიალს თან დავატარებ, ყურადღება გადამაგ. 3 ცალი და 3 ცალი კარტოფილით და ცოტა ყველით გამომივიდა თუ არ ვცდები 3 ცალი
გამომივიდა არა, გამოვიყვანე, იმიტომ რომ სამი ცალი გუნდა მქონდა დარჩენილი საყინულეში დროჟის და სხვათა შორის ცომი აღარ მაქვს და იმედია არ დამეზარება და მალე მოვზილავ, იმიტომ რომ არის როგორც ნახევარფაბრიკატები არის ძალიან დიდი კომფორტი. სადილის მომზადების დროს ნაკლები დრო გეხარჯება, ასევე დროჟიანი ცომი, როცა მაცივარში გაქვს, არის ძალიან დიდი კომფორტი და თქვენ იცით, რომ მე ძალიან ხშირად მაქვს მაცივარში აწონილი 250-ან 300 გრამი გუნდები ზიპლოკებში და გამოიღებ რამდენი ცალიც გინდა რომ გამოაცხო გამზადებული გუნდაა და თან რომ გამოიღებ და გალღვება და ოთახის ტემპერატურაზე დადგება კიდევ აგრძელებს აფუებას და მოკლედ ძალიან ხარისხიანი ცომია უფრო მეტად ასე მგონია და არც ერთხელ არ გაუცრუებია ჩემთვის გაყინულ ცომს იმედები ასე რომ სხვათა შორის ახლაც მოსაზრელი მაქვს დღეს დამეზარა, დღეს ჩემს გოგოებთან ერთად ვქონდა ქოლი, მაგრამ ძალიან ცოტა ხნით და ესეთი საქმეების დროს, ნახევარფაბრიკატების მომზადების დროს, გენერალური დალაგებების დროს, ესეთ ცომის, ნებისმიერ რაღაცა, რაც დიდ დროს მოითხოვს, ყოველთვის ვცდილობთ, რომ დავამთხვიოთ გოგოების ქოლს და ყველა, აბსოლუტურად ყველა რაღაცით არის დაკავებული. ზოგი ვანას ხეხავს, ზოგი საჭმელს აკეთებს, ზოგი ვარჯიშობს, ზოგი რა, სალო. ველოსიპედით კატაოს ზოგი და ასე შემდეგ. მოკლედ ვცდილობ ყველაფერზე გეჭროოთ ჩემო ძვირფასებო. არ ვიცი, როდის დაიდება ეს ვლოგი, მინდა რომ დაიდოს ხუთშაბათს, იმიტომ რომ პარასკევს ან შაბათს მინდა რომ მეორე ვლოგით შემოგთავაზოთ ლიზას დაბადების დღის. გახმოვანების დროს მეორე ვლოგშიც მოგიყვებით რა და როგორ იყო. იქ სადაც წავედით, მაგრამ აქაც გეტყვით რომ ძალიან კმაყოფილებით დავრჩით მეც, ლილეც და სოსოც და ეხლა ლიზასი რა გითხრათ, ლიზასთვის სულ ერთი იყო, სად წავიდოდით იმ დღეს, ან წავიდოდით თუ არა საერთოდ, მაგრამ ვიდეოები და ფოტოები სამახსოვროდ დარჩა. ლიზას ტორტი არ ქონია, იმის მიუხედავად, რომ ვაპირებდი რომ მეყიდა. ტორტი არ ქონია, ესე გადაწყდა საბოლოო ჯამში, თუმცა სურათები ტორტთან ან ნამცხვართან აუცილებლად ექნება უბრალოდ ცოტა მოგვიანებით. არ ქონდა, იმიტომ რომ ხარჯი იყო იმ დღეს იმ აკვარიუმში რა დაჭდა და როგორ დაჭდა, მოკლედ იმ ვლოგში მირჩევნია რომ მოგიყვეთ. ამას დანარჩენს იქ მოგიყვებით, რატო არ ქონდა და ასე შემდეგ, რამდენი დაჭდა აკვარიუმი. შემდეგ გავიარეთ ქართულ რესტორანშიც. რესტორანშიც კერძებსაც გადავუღე პატარა ვიდეოები და აუცილებლად იმ რესტორანზეც რესტორანი არა. კაფე, სამო ვიყავით პირველად და შთაბეჭდილებებსაც რა თქმა უნდა იმ ვლოგში მოისმენთ. ის ვლოგიც ძირითადად 80% იქნება ჩახმოვანებული, იმიტომ რომ მხოლოდ ვიღებდი, არ მქონდა იმის დრო მეც მესაუბრა, სინათლე გითხრათ და ძირითადად იქნება ჩახმოვანებული ის ვლოგი. როგორც ხედავთ, გადავედი ხაბისგინების მომზადებაზე, გულის მომზადებაზე. ვამატებ აქ ხახვი უნდა მოუფუშო და ვჭრი ხავს, რა თქმა უნდა და უნდა ჩავამატო. ვუმატებ ხოლმე მოთუშულ ხავს, პილპილს, ყველს, ორნაირს, გრეკსაც და მოცარელას სტილსაც, ანუ გალბანს, ვინც ახახართ იცით გალბანი. და всё, ეს არის მარილი და მეც არაფერს არ ვუშვები ხოლმე. მაგდას მოეწონა ძალიან ჩვენი ხაბისგინები. ბავშვებმა, რა თქმა უნდა, არ შეჭამეს და მაგრამ ბავშვებისთვის პიცა მქონდა ნაყიდი. ლილეც და ანდრიაც გიждდება პიცაზე და დილით სოსოს მოვატანინე, სანამ სამსახურში წავიდოდა და რომ მოვიდნენ, მერე გავაცხელე და მივართვი. დიდს ვერაფერს ვერ ვაკეთებ ხოლმე ესეთ დროს. ხო იცით როგორ მიყვარს სამზარეულოში ტრიალი. თითქოს ვამბობ ვერაფერს ვერ ვაკეთებ თქო, მაგრამ ამ ვიდეოში მხოლოდ სამზარეულოში ვარ. არა, უბრალოდ აი სუფრისთვის, მაგალითად მაგდა რომ მოდის ხოლმე ან ეკა რომ მოდის ჩემი მეორე მეგობარი, ხო ვცდილობდი ხოლმე სულ რომ მრავალფეროვანი სუფრა ყოფილიყო, მაგრამ ახლა იმდენად ცხელა სახლში, აი ყველა დამეთანხმებით რომ ზაფხულში საჭმლის გაკეთება თან დიდი ხნით როცა არის გაზი ჩართული, ხდება საშინელება. კონდიციონერი მაქვს სახლში, მაგრამ საძინებლიდან თითქმის საერთოდ არ გამოდის სიგრილი აქეთ და ვენტილატორი მაქვს ხოლმე ჩართული.
მე ჩემკენ ვერ ვატრიალებ, იმიტომ რომ ჩემკენ რომ მოვატრიალო გასუბერავს მე და მოკლედ რა ერთი ომი მაქვს. სანამ საჭმელს გავაკეთებ, ასე რომ სანამ ზაფხულია ძალიან ისეთი ლაითი სუფრა მაქვს ხოლმე სტუმარი როცა მომდის, მაგრამ როგორც კი აგვიგრილდება და მოვა ჩემი საუკეთესო სეზონი, ერთ-ერთი საუკეთესო შემოდგომა, როცა აღარ არის სიცხე, მე ისევ დაბრუნდება ძველი ლიკუნა და ნაირებს გაამზადებს სულ, იმიტომ რომ ძალიან ამაყი ვარ, როცა ჩემთან მოსული სტუმარი მიირთმევს ჩემს მომზადებულ არაერთ კერძს და კარგად არის, ლამაზად არის სუფრა გაშლილი და რამოდენიმე კერძი იდევს და ასე შემდეგ. რა ვქნა, ძალიან მიყვარს და მიამაყება მაგ დროს ჩემი გაშლილი სუფრა და მომზადებული კერძები. აი ეს არის გალბანი, ასე გამოიყურება, ოთხკუთხედი, არანაირი ნაჭყები და ასე შემდეგ, არც დახეხილია, ესე ოთხკუთხედია. და მე ვჭრი ხოლმე ამას ხშირ შემთხვევაში ვიყენებ სიმართლე გითხრათ ტოსტში. ლილეს ძალიან უყვარს ამყოლით ტოსტი. მაგრამ ხაჭაპურშიც, აი მხოლოდ ამ რაღაცაში ტოსტში ან ხაჭაპურში ვიყენებ ხოლმე. ჩავახეხე თვალის ზომით ბავშვებო, მე არაფერს ხშირ შემთხვევაში თუ ნამცხვარს არ ვაკეთებ, არაფერს არ ვწონი ხოლმე, ძალიან ისე რა თვალის ზომით ვაკეთებ ხოლმე ყველაფერს. რაიმე კითხვები თუ გაგიჩნდებათ კერძებთან დაკავშირებით, მომწერეთ ნებისმიერ დროს Instagram-ზე. Instagram-ის ლინკი კიდევ ერთხელ გამევორდები, რომ აღწერაში იქნება და ნებისმიერ კითხვაზე გიპასუხებთ, გინდა კერძს ეხებოდეს, გინდა რასაც გინდათ იმას ეხებოდეს. ხო, დანარჩენი კიდევ რამიდა გითხრათ, ძალიან მალე დაიწყება სკოლა, ჩვენთან იწყება 10 სექტემბერს სკოლა. ლილესთვის ჯერ არაფერი არ მიყიდია, არც ნივთები და არც ტანსაცმელი ჯერჯერობით. აი ესე ჩამოვაგდებ ხოლმე პარკიდან აწონილ გუნდას უკვე და ძალიან მარტივად რა, ძალიან მარტივად გამზადებულია ყველაფერი. ხო, ჯერ არაფერი არ მიყიდია და რა თქმა უნდა, როცა წავალთ საყიდლებზე, აუცილებლად იქნება ამისი ვლოგიც, back to school, აუცილებლად იქნება. საყიდლებს რაც შეეხება ეხლა სკოლისთვის ნივთებს რომ უყიდი, მანდ მე არ ამგონია ვიყო, ალბათ უფრო სოსო უყიდის. მაგ ყველაფერს, მაგრამ ტანსაცმლის საყიდლად როცა წავალთ, ტანსაცმლის საყიდლად აუცილებლად ვიქნებით მეც და ბავშვებიც, სხვა გზა ფიზიკურად არ არის. ან მარტო მე და ლილე წავალთ, არ ვიცი რომელიღაცა იქნება. ყოველ შემთხვევაში მე აუცილებლად ვიქნები და გადავიღებ. აბსოლუტურად ყველაფერი აქვს საყიდელი, შარვლიდან დაწყებული, წინდებით დამთავრებული ყველაფერი აქვს საყიდელი, იმიტომ რომ ამ ზაფხულს თითქმის არაფერი არ მიყიდია. შარშანდელი ტანსაცმელიც შარვლები პატარები აქვს, ან ფიზიკურად შანსი არ არის რომ წელსეკ ჩაიცვას. ნუ მოკლედ რა, ორ-ორი წყვილი მაინც სჭირდება ყველაფერი და ნახოთ რა შევარჩევთ. რა თქმა უნდა, ვესტუმრები დიდი ალბათობით ისევ პრიმარკს, იმიტომ რომ მან ვყიდულობ ხშირ შემთხვევაში და ყოფნის მთელი წელი ხარისხის ამბავში, ძვირიც არ ღირს და რამე რო ისე გაფუჭდეს, რომ ვეღარ ამოვიყვანო ლაქა, გული არ მწყდება, იმიტომ რომ ძალიან ბიუჯეტური ფასებია და არც მინდა რომ ლილეს რამე ძვირიანი ვუყიდო ან ლიზას, როც მქონდეს ეხა რაღაც საშუალება, არც ვუყიდი, იმიტომ რომ მოვლა არ იციან ჯერ. არც ფეხსაცმელს და არც ასაცმელს მე ამათ ძვირიანს არ ვყიდულობ და ასე გაგრძელდება მანამ სანამ გაფრთხილებას არ ისწავლიან ნივთებისას, ტანსაცმლისას, ფეხსაცმლისას და ასე შემდეგ. ჩანთაც ახალი გვაქვს საყიდელი, Amazon-ზე უკვე არჩეული მაქვს, რომელი ჩანთა უნდა ვიყიდოთ და ჯერ არ გამომიწერია, მაგრამ როგორც კი მოვა, რა თქმა უნდა, განახევთ თქვენს. ამ ყველა ეტაპს ერთად გავივლით. სხვა ისეთი სიახლე კიდე რა გველოდება წინ ვლოგების სახით არის კი რაღაცეები. არის რაღაც, მაგრამ ჯერჯერობით ვერ მოვაბი თავი და იმედია წლის ბოლომდე მოვაბავ მაგ რაღაცას თავს და ამასაც გაგიზიარებთ. როგორც ხედავთ, 3 გუნდა მაქვს და ზუსტად ეყო. სამცალს ზუსტად ეყო, აი შიგნით ეს გალბანი როგორ იწელება. ის გრეკ ფეტა ძალიან გავს, ისეთ ჩვენებურ იმერულ მარელიან ყველს რა. ყველაზე ახლოს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ქართულ ყველთან ყველაზე ახლოს გრეკ ფეტაა ჩემთვის და ძალიან მიყვარს უკეთად ყველი ბავშვობიდან და ჩემს სახლში თითქმის სულ არის ყველი. ეს გალბანიც და ის გრეკ ფეტაც.
რატომ ვახმოვანებ ახლა ამ ვიდეოს ბოლომდე მე და რატო არ ადევს მუსიკა? ძალიან აურია YouTube-მა ამ ბოლო დროს, არ ვიცი სხვებთან როგორ არის. ადრე რაზეც კოპირაითი არ მედებოდა და ზუსტად ვიცოდი რომ აი ამ საუნდზე კოპირაითი არ დამედება. აი ბოლო ვლოგზე მაგალითად მონეტიზაცია სრულიად გამეთიშა, დარწმუნებული ვარ რეკლამებს არ ამოაგდებს მაგ ვიდეოზე, იმიტომ რომ სრულიად გამეთიშა მაგ ვლოგზე მონეტიზაცია გარკვეულ რომელიღაცა საუნდზე, რომელზეც წინა ვლოგებზე საერთოდ არასდროს არ მოუგდია კოპირაითი, ამიტომ ხშირ შემთხვევაში მუსიკის მაგივრად ყოველთვის ან ის ხმა იქნება, რაც ორიგინალია ვიდეოში, რაც ისმის, ან მე გავახმოვანებ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ცუდია, როცა ამდენ შრომობ და ვიდეო გებლოკება მონეტიზაციის მხრივ. ასე რომ მომიწევს ხოლმე ბევრი ლაპარაკი, ხო დი? რა სიტყვი შე? ხო? დიახ. შეგიძლია რამე თქვა შენს გაახმოვანო? აი ესე მადის აღმძვრელად გამოიყურება რა, მეთანხმებით? ცხელი არის, აი ხაჭაპურიც და ხაბიზგინაც იქნება, რაც არ უნდა იყოს, აი სხვა გემოა საერთოდ ცხელს როცა ჭამს და თბილს როცა ჭამ, მაშინაც საერთოდ სხვა გემო აქვს, ასე რომ აი იქვე როდ გახარ და ახალ გამომცხვარს უცებ ცხელს შეჭამ, ის სხვა გემოები იშლება რა, მე როგორც ის შეფი იტყო და ხოლმე რა ერქვა, აღარ მახსოვს, კონსტანტინე, როგორ არა გამახსენდა. ესე ჩემო ძვირფასებო, ეს არის უკვე ალბათ 16, აღარ მახსოვს ეს რომელი დღეა, ალბათ 16. აქ აი ეს გუფთები, რომელიც წინა უკვე ნახეთ თქვენ რომ გაყინული მქონდა და ძალიან უყვართ და ძალიან გვიყვარს ეს ტომატში გაკეთებული ნებისმიერ სპაგეთთან ერთად, ნებისმიერთან. ძალიან უხდება. ამასაც რა თქმა უნდა ხახვის გარეშე აბა როგორ, მე ძალიან მიყვარს ხახვი, ნიორიც და რეჰანიც. აქ უკვე სხვა სერიალი მაქვს დაწყებული და არ მომეწონა, ვერ შემithრი ამ სერიალმა მცველი, დიო, აქ ახარ პრივეთ. ვერ შევყევი ჩემო ლამაზო ამ სერიალს, ისე როგორც საჭირო იყო და აღარ ვუყურებ. იმავე ტაფაში არ გამირეცხია, სადაც ბურთულების შევწვი, იმავე იმაში ჩავყარე ეს ხახვიც ჩემო ძვირფასებო. ძალიან მარტივია რა, ნიორი არ მქონა, თორემ ნიორსაც უშვები ხოლმე. აქეთ ჭარხალიც მიდგას ხვეთეშვილის სალათისთვის. ხო და მე ესეთი ტომატი მოაქვს ხოლმე სოსოს, მთლიანი პამიდრებია შეგმეთა და პლუს წვენიც არის. და მაგით ვაკეთებ ხოლმე, მაგით ვამზადებ ხოლმე და ძალიან კარგი გამოდის რა, ესე ჭყლიტავ და ერთი ამბები რა. კარგი, მაშინ ასე ვქნათ. დენის ჩვენს ხომ მექანიზმი და თქვენ თქვენებად შეგიძლიათ წინ დავწერთ. მამა შეფა ის ადამიანი რატომ დაგინიშნეთ? პრობლემები გაქვს? ბატონო ჯელო. Слава причем додается. Домой твой намаришь. Домой сейчас. დაიბადა შენი ხელა. არა, რატომ არ დამძახო? Сейчас не могу. Იმართოთ ხალხობაში. ერთი ბატონო. მარტო და ჩემი მარაშლობაც გამოიხატება. გოგონა მოკალით. გაპირეთერს. აქ მართად შესანიშნავია დაჯილდოებაზე. დაც უნდა უთვალთვალო. როგორც მიბრძანეთ უпроსო მოვდივართ. რეპორტერს დავიყვან, დაველოდე. ძალიან ლამაზი გამოგაცვია. დიდი მადლობა. გამოვა ახლა დე. მოვა. ძალიან ძლიერ ხალხად გამზარდა. ორი პროფესიის გაგრძელებას მაძლევდა. რაში?
თუ გინდა რომ შენი ქალიშვილი ცოცხალი დარჩეს კიდევ 24 საათს გაწევ. შემდეგ აღარ ჩავერგე. წამოიღე სურათები. ისეთი სიმპათიური ვარ, აი პირდაპირ ისეთი ლამაზი ვარ ახლა აი ამ მომენტში, რომ აი აღფრთოვანებული ვარ. მეც ძალიან მომწონს ჩემი თავი, მეც ვთვლი, რომ ახლა ძალიან ლამაზი ვარ, ცხელნობა მაქვს და ძალიან მაგრად გამოვიყურები. დღევანდელი დღე და ეს ვლოგიც ამით დასრულდა ჩემო ძვირფასებო. დღე კი დასრულდა, მაგრამ ძალიან ბევრი საქმე მაქვს. გარშემო ყველაფერი ყრია და არაფერს არ ვაჭარბებ. ეხლავე არაფერს არ ვაჭარბებ, ძალიან ბევრი საქმე მაქვს. არაფერს არ ვაჭარბებ. ასე რომ ჩემი დღე რეალურად არ დამთავრებულა, უნდა დავალაგო. როგორც ყოველთვის. ასე რომ ვლოგს აქ დავამთავრებ. დაბადების დღის ვლოგი არ ვიცი უკეთებს თუ არა არხზე, სიმართლე გითხრათ. არ ვიცი პირველს რომელს დავდებ, როდის დავდებ, ანუ არ ვიცი. ჯერჯერობით არც ერთი არ მაქვს დავმონტაჟებული და თქვენ რომელი გაქვთ ნანახი ან თუ გაქვთ საერთოდ ნანახი დაბადების დღის ვლოგი უკვე არ ვიცი. მაგრამ თუ არ გაქვთ ნანახი, აუცილებლად ნახავთ. ბევრს ესე პორტრეტის სახით ვერ გენახებით, ვერ გელაპარაკებით, იმიტომ რომ პარალელურად ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებ და არ გამომდის აი თან ესე მიკროფონი ეხლა სოსოა მოსული სახლში და მაცდის ლაპარაკს, თორე ესე ლაპარაკს ლიზა მე არ მაცდის. ასე რომ ხანდრას ვაკეთებ და მაქსიმალურად აი ამ გიჟურ გრაფიკში ვცდილობ რომ გადავიღო კიდეც და თქვენთვის რაიმე ვლოგი შევკრა შეძლების და გვარად. ასე რომ ძირითადად ჩახმოვანებული ვლოგი გამოვიდა სავარაუდოდ დაბადების დღისაც და ესეც. მაგრამ მეპატიება და დარწმუნებული ვარ, მაპატიებ და დარწმუნებული ვარ, ჩახმოვანებულიც საინტერესო საყურებელია ჩემო ძვირფასებო. ძალიან გთხოვთ, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და დამიტოვეთ კომენტარების სურვილები, სამეფრო თუ გაქვთ სურვილი. მე ყველანაირად ვეცდები შეგიქმნათ რეალური საინტერესო კონტენტი და ვლოგები, რაც ხდება ჩვენს თავს, ჩემი ოჯახის თავს, შეძლების და გვარად. რა თქმა უნდა, ყველაფერს არასდროს არ ვანახებ და არასდროს არ უყვები. იცით თქვენ ჩემი სტილი ჩემო მაყურებლებმა, ვინც არ იცით და ახლები ხართ და დღეს ჩამრთე პირველად. ყოველთვის ზომიერი ვარ, მაგრამ საინტერესო ჩემი გაუმწერები დამეთანხმებიან. ამბიციურია ვიტყვით, მაგრამ არა. დაგემშვიდობებით. გისურვებთ ჯანმრთელობას, სიყვარულს, ღვთისწყალობას და შემდეგ შეხვედრამდე დროებით.